უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის საფასურის განახევრების მოთხოვნით საქართველოს სტუდენტებმა პეტიცია შეადგინეს და საჭირო ხმების რაოდენობაც უკვე შეაგროვეს. თემაზე უფრო ცოტა ახლოს სტუმართან ერთად ვისაუბრებთ სტუდენტი ოთო გიორგაძე გვერდდება ეთერში. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. რომ მითხრა ახლა რა მდგომარეობაში არიან სტუდენტები, რომლებსაც პანდემიის ფონზე არსებული ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით კვლავ უწევთ უმაღლეს სასწავლებლის საფასურის გადახდა. Რა მოთხოვნები არის თქვენი პეტიციაში და როგორ მოახერხეთ ის რომ საჭირო ხმები უკვე შეგროვდა. Мы ვისაუბრებთ ფაქტობრივად სტუდენტების სახელით, რომლებიც პანდემიის პირობებში დარჩნენ უმუშევრად და მათ უნივერსიტეტები უწყდავენ სწავლის გაგრძელებას. Როგორც ვიცით, პანდემიის პირობებში, სადაც საქართველოში იყო მძიმე სოციალური ფონი და პანდემიამ კიდევ უფრო დაამძიმა ეს ყველაფერი და უამრავი სტუდენტი დარჩა და მათი მშობელი სამსახურის გარეშე. ამის შემდეგ უნივერსიტეტებმა საფასურის გადაუხდელობის გამო უამრავი სტუდენტი, ეს არის 76.000 სტუდენტი, გამოუშვეს უნივერსიტეტიდან, შეუწყვეს მას სტუდენტის სტატუსი, თუ 2020-მდე სტატუს შეწყვეტილი სტუდენტების რიცხვი იყო 25.000 დაახლოებით, ახლა არის 76.000 და ეს არის ძალიან სავარაუდო მდგომარეობა ქვეყანაში, იმიტომ რომ ქვეყანაში, სადაც ასეთი სიტუაცია გვაქვს, განათლებას უნდა ექცეოდეს უპირველეს ყოვლისა, ყველაზე დიდი ასე ვთქვათ მნიშვნელობა და დღესდღეობით ისე გვაქვს, რომ განათლებას ექცევა ძალიან ცოტა ყურად ღება სამწუხაროდ ამ ყველაფერზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ 76.000 სტუდენტი დღეს გარეთ არის და დღეს ვერ ახერხებს სწავლის საფასურის გადახდას და განათლების მიღებას. Სამწუხაროა ეს ინფორმაცია, ის ინფორმაცია ძალიან სამწუხაროა, რომ გუშინ წინ გავრცელა განათლების სამინისტრომ განცხადება იმის შესახებ, რომ სტუდენტებს თურმე დაუფინანსეს განათლება და მათ რეკომენდაციები გასცეს პანდემიის პირობებში უნივერსიტეტების მიმართ, რომლის მიხედვითაც თითოეულ სტუდენტზე ინდივიდუალურად უნდა მომხდარიყო ასე ვთქვათ სწავლის საფასურის გადანაწილება. შეიძლება მართლმის და სახელმწიფო მათ რეკომენდაციები, თუმცა რამდენად ითვალისწინებენ უნივერსიტეტები ამ ყველაფერს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი იმისა, რომ უნივერსიტეტები საერთოდ არ ითვალისწინებენ სახელმწიფოს ამ რეკომენდაციას, ვინაიდან სტუდენტები, რომლებიც არიან დღეს გარეთ, ისინი ვიგზავნიან სკრინებს, ისინი ვიგზავნიან შეტყობინებებს, ისინი ვიგზავნიან თხოვნებს, რომ მიმართოთ მათ უნივერსიტეტებს, თუნდაც სტუდენტებს უადებენ ორი თვით გადასახადს და შემდეგ ამ ორი თვის არა და სამი თვის გადასახადს ერთდროულად ითხოვენ. ზოგ სტუდენტს გადავოდეს გადასახადი 4 დღით, რაც დასაცინია, თუ სტუდენტი დარჩა უმუშევარი და ის ვერ იხდის სწავლის გადასახადს, როგორ უნდა გადაიხადოს 4 დღეში სწავლის გადასახადი, ეს ყველასთვის გაუგებარია. ჩვენ შევადგენთ პეტიცია ამის გამო და დავიწყეთ ხელმოწერების მოგროვება, რომ სახელმწიფომ შექმნას ისეთი პაკეტი, რომლის მიხედვითაც თითოეული სტუდენტი შეძლებს განათლების მიღებას, თითოეული სტუდენტი შეძლებს უნივერსიტეტში სწავლის გაგრძელებას. შეიძლება რამდენიმე ადამიანმა არა და ბევრმა ადამიანმა ძალიან არასწორად გაიგო ჩვენი მოთხოვნა. შეიძლება ჩვენ გვიზარი ეგ შემცირება, მაგრამ შემცირებაში გულისხმობა ძალიან ბევრი რამ, ეს არ უნდა იყოს არასწორად გაგებული, ვინაიდან შემცირებაში ჩვენ გულისხმობთ სახელმწიფოს მხრიდან შემუშავებულ პაკეტს, რომლის მიხედვითაც თითოეულ უნივერსიტეტს, იქნება ეს კერძო უნივერსიტეტი თუ სახელმწიფო უნივერსიტეტი, დასწრებიან მოლაპარაკების მაგიდაზე, მოილაპარაკებენ თუ როგორ შეუძლიათ მათ სტუდენტისთვის შექმნან ის გარემო უნივერსიტეტში, ის გადასახადი შექმნან უნივერსიტეტში, ისე გადაუნაწილონ სტუდენტს, რომელიც ყველასთვის იქნება მისაღები თითოეული სტუდენტისთვის. ასევე ძალიან დიდი აჯანყება გამოიწვია იმ ამბავმა, თუ ვის ეხებოდა კონკრეტულად ის ჩვენი პეტიცია. ეს ჩვენი პეტიცია ეხება როგორც ბაკალავრიატის, ისე მაგისტრატურის და დოქტორატურის სტუდენტებს, რადგან ერთობლივად შეგვეხო ეს პრობლემა თითოეულ ჩვენგანს. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ასეთ ონლაინ პირობებში, ონლაინ სწავლების პირობებში უნივერსიტეტები ზოგადად ძალიან დიდ რესურსს, ეს იქნება ელექტრონული ენერგიის გადასახადი, გაზის გადასახადი, სხვადასხვა ინვენტარის გადასახადი, პერსონალის გადასახადი და ასე შემდეგ. ჩვენ კერძო უნივერსიტეტებს, რომლებიც 10.000 ლარს ახდენენ სიტყვაზე სტუდენტს, ხო, ვერ მოთხოვთ იმას, რომ მათ განახლონ, რადგან კერძო სექტორში სახელმწიფო არ უნდა ჩაერევოს, ამაში გეთანხმებით, არ უნდა ჩაერევოს ამ მხრივ, მაგრამ მათ შეუძლიათ აწარმოონ ლაპარაკებები ისევე, როგორც აწარმოებს ბანკებთან. კერძო უნივერსიტეტი ზოგავს ელექტროენერგიის ფულს, გაზის ფულს და უამრავ სხვა გადასახადს. სტუდენტს, რომელსაც გადაუბრუნდება სწავლა, შეუძლია, რომ ეს ფული, რომელსაც ჩვენ ვიხდით ელექტროენერგიისთვის და სხვადასხვა გადასახადებისთვის, გამოიყენოს თუნდაც ლექტორების ანაზღაურებისთვის. ონლაინ სწავლების პირობებში ასევე აღნიშნავ, რომ
განათლების დონე ვერასდროს ვერ იქნება ისეთი, როგორიც არის საავდიტორიო სივრცეში. ვინაიდან ხდება ძალიან ბევრი ლექსია, ვინაიდან სოვიეტის სტუდენტი არა, უმრავლესი სტუდენტი ასე ვითხოვდი, არის რეგიონში, მათ არ აქვს ინტერნეტთან წვდომა, მათ არ შეუძლიათ რომ მიიღონ ის ხარისხიანი განათლება, ხშირად ცდება ლექცია, ხშირად უჭედავს სტუდენტებს ინტერნეტი და ჩვენი დონის ქვეყანაში ასეთი სიტუაცია როცა გვაქვს, ხო? ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ როცა ყველაზე დიდი ასე ვთქვათ მნიშვნელობა უნდა ელიჭებოდეს განათლებას, დაბალდონეზია ძალიან დაყვანილი და ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას. ვფიქრობ, რომ ჩვენი პეტიცია, რომლის მიხედვითაც ვითხოვთ, რომ სახელმწიფო და უნივერსიტეტები დასწრნენ და ერთად მოვილაპარაკონ, თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ თითოეულმა სტუდენტმა მიიღოს განათლება, არის სრულიად ლეგიტიმური. ვინაიდან ჩვენ ვართ სტუდენტები, რომლებიც ვართ საქართველოს მომავალი, ასე ვთქვათ. ვფიქრობ, რომ ჩვენი მოთხოვნა არის ლეგიტიმური და ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ეს ჩვენი მოთხოვნა დააკმაყოფილოს ადეკვატური სახელმწიფო ჩვენს მოთხოვნას დააკმაყოფილებდა. თუმცა ადეკვატურ სახელმწიფოში რომ ცხოვრობდეთ, სტუდენტებს არ დაგჭირდებოდა იმაზე საუბარი, რომ ჩვენ გჭირდება განათლება და ვითხოვდეთ ამ ყველაფერს. ეს თავისთავად მოხდებოდა და ეს თავისთავად ხელმისაწვდომი იქნებოდა თითოეული სტუდენტისთვის. პეტიციაზე თქვენ უკვე შეძელით საჭიროზე მეტი ხელმოწერების მოგროვება, უკვე რა მოლოდინი აქვთ ახლა და გაქვთ ახლა დაკმაყოფილდება თუ არა თქვენი მოთხოვნები და რამდენადაც შემთთვის ცნობილი აქციებიც მიმდინარეობს იგივე მოთხოვნებით? კი ბატონო, ჩვენ მოლოდინი გვაქვს, ჩვენ მოლოდინი არ გქონდეს, რა თქმა უნდა პეტიციას არ შევადგენთ, არ დავიწყებით ხელმოწერების შეგროვებას, ჩვენ გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ ჩვენი ლეგიტიმური პეტიცია დაკმაყოფილდება და დააკმაყოფილებს სახელმწიფო და შემუშავენ ერთობლივ გეგმა სახელმწიფო და უნივერსიტეტები, თუ როგორ შეიძლება სტუდენტებმა გააგრძელოს სწავლა. დიახ, მიმდინარეობს აქციები, თუმცა ჩვენი ჯგუფი კონკრეტულად ემიჯნება ამ აქციებს, ვინაიდან ჩვენ გვაქვს მოთხოვნა, ჩვენ გვაქვს პეტიცია, ჩვენ ველოდებით სახელმწიფოსთან პასუხს და ჯერჯერობით არ მივიჩნევთ აუცილებლად იმას, რომ ჩვენ დავიწყოთ აქციები. აქცია სულ გავმართავთ, ეს იქნება მომავალში და ეს იქნება იმის საფუძველზე, თუ სახელმწიფო არ დაგვიკმაყოფილებს, რა თქმა უნდა, ჩვენს პეტიციას და ჩვენ ლეგიტიმურ მოთხოვნას. სახელმწიფოს აქვს განსახილველად სამი თვის ვადა, სამი თვე არის ჩემი აზრით ძალიან ბევრი, იმიტომ რომ 76,000 სტუდენტი არის სტატუს შეჩერებული, როგორც უკვე აღნიშნე და სამი თვის ვადაში შეუძლებელია, რომ ეს ასე გაიწევოს და მოუწოდებ და თქო სახელმწიფოს, რომ რაც შეიძლება სწრაფად განიხილონ, რაც შეიძლება სწრაფად დაგვიკმაყოფილონ ეს ჩვენი მოთხოვნა. თუ ვერ დააკმაყოფილებენ, არ დააკმაყოფილებენ, ჩვენ იძულებული ვიქნებით მიმართოთ შემდეგ შესაბამის ზომებს. მადლობა უფრო გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე წარმატებას ვგისურვებ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ გადაცემაში ჩვენი სტუმარი იყო სტუდენტი ოთო გიორგაძე, საუბრობდით პეტიციის შესახებ, რაც სწავლის საფასურის განახევრებას გულისხმობს. ჩვენ კი ვაგრძელებთ საინფორმაციო გამოშვებას დღეს სხვა მნიშვნელოვანი და მთავარი თემებით.